ეს იყო ცუდი პერიოდი ალბათ. არაფრით არ შეიძლება და რომ არც სახლმუზეუმი ვარ ყოფილიყო, არც ის ფირები, არც ის კადრები გადაღებული ფილმიდან, ეს ხო ყველაფერი საქართველოსგან გატანილი. არავის გამტყუნება არ მინდა და არავის გამართლება არ მინდა, მაგრამ იყო 90-იანი წლები, ძალიან რთული პერიოდი იყო. არამარტო საქართველოში ირგვლივ. მოახერხეს, ვიღაცა მოახერხა და გაიტანა და ერევანში მუზეუმი გაკეთდა და ყველაფერი შენახულია. თავარია რომ ეს არის. მერე რაღაცა გადავედით სხვა საუკუნეში, ხო, რომელიც აი ვიცით, რომ არის ტექნიკის საუკუნე და რაღაცა ხელოვნების მიმართ ხალხი უფრო გაცივდა, ინტერესი დაკარგა, გაცილებით უფრო საინტერესოა ხა გაჯეტებში ბოდიალი, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ყველაფერს ჭირდება დრო. მე მაინც მგონია, იმედი მაქვს არა, მე მჯერა, რომ მოვა დრო, ეს ყველაფერი დაბრუნდება. დაბრუნდება იქ, სადაც უნდა იყოს. არ ვიცი ეს როგორ მოხდება. მაგრამ ძირითადად ესე ხდება ხოლმე. უბრალოდ რაღაცაზე გული გწყვება, ეს რომ მიდის, ჩვენ ნერვიულობთ. შეიძლება რაღაცა მე ვერ მოვესწრო, მაგრამ აუცილებლად დაბრუნდება ეს ყველაფერი უკვე. იმიტომ რომ ის არის ისეთი კვალი, რომელიც არ შეიძლება დაიკარგოს. ტექნიკის საუკუნეც ვერ მოერევა. ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს და მჯერა, რომ სერგოს ნამუშევრები, სერგოს მუზეუმი, არ ვიცი რანაირად, მაგრამ თუნდაც აი რაღაცა ასლების გაკეთებით, ან გამოსყიდვით, ან რაღაცა დაბრუნდება საქართველოში და დაიკავებს თბილისში თავის მყუდრო კუთვნილ ადგილს, რომელიც მხოლოდ მისია.